კურიერის მიერ მოპოვებულ საგამოცდო ტესტებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა მერის მოადგილემ ნინა ხატისკაცი აცხადებს, რომ ტესტები, რომლებიც გუშინ გავრცელდა, არის ნიმუში და ის ხელმისაწვდომია მუნიციპალიტეტების თანამშრომლებისთვის. ამ განცხადებას უარყოფს მერობის ყოფილი კანდიდატი ნიკა მელია, ამბობს, რომ ტესტები მუნიციპალიტეტების ხელმძღვანელების გადაწყვეტილებით მხოლოდ თანამშრომლების ნაწილს ურიგდება. არის გარკვეული ნიმუში ტესტებისა. მე ვთვლი, რომ პირიქით ზოგადად ნიმუშის სახით შესაძლოა, რომ ცნობილი იყოს, რა ტიპის ტესტები იქნება, თუმცა ის თუ კონკრეტულად საბოლოოდ ტესტირებაზე როგორი სახით იქნება ტესტები, ამას უკვე ატესტაციის დროს ნახავენ თანამშრომლები, თუმცა ეს ჩვეულებრივ გავრცელებული ფორმაა, როდესაც რაღაც სამაგალითო ნიმუში შეიძლება ხელმისაწვდომი იყოს თანამშრომლებისთვის, რომ წარმოდგენა ქონდეთ, როგორი სახის იქნება ეს ტესტები. თუ ეს ტესტები არის სავარჯიშო ტესტები, მაშინ რატო დაურიგეს მხოლოდ მათ მეგობრებს, ნათესავებს და ახლობლებს და რატო არ დაურიგდა ყველას? ამიტომ მე ვფიქრობ, აქ უკვე ყველაფერი არის ცხადი და ამას უნდა მოყვეს შესაბამისი რეაგირება არა უკვე ბატონი მერის მხრიდან, არამედ ძალოვანი სტრუქტურების მხრიდან.